საქართველოს განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა 9 აპრილის მემორიალი ყვავილებით შეამკეს და ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ახალგაზრდებმა მემორიალთან 9 აპრილის სიმბოლო ტიტები მიიტანეს, სანთლები დაანთეს და 1989 წლის ამ დღეს განვითარებული მოვლენების შესახებ ისაუბრეს. მათი თქმით, ეს დღე საქართველოს ისტორიაში დამოუკიდებლობის მოპოვების საწინდარი იყო. ჩემთვის განსაკუთრებული დღე არის ეს დღე, იმიტომ რომ იმ დღეს, იმ ამბედით დღეს 1989 წელს 9 აპრილს მე თვითონ გახდი უშუალოდ მონაწილე იქ და უშუალო მომსწრევარ ამ მოვლენების და ამიტომ სანამ ცოცხალი ვიქნები ჩემთან ვალდებულად ვთვლი რომ ყოველი წლის 9 აპრილს მოვიდე ამ დაღუპულების მემორიალთან და პატივი მივაკოთ. დღეს ჩვენ შეკების მიზეზი გახლავთ სწორედ ის, რომ დღევანდელ დღეს 9 აპრილს 1989 წელს ქართველმა გმირებმა საქართველოს დამოუკიდებლობისა და ნათელი მომავლისთვის თავი გასწირეს, დაიღუპა 21 ახალგაზრდა და ეს ჩვენთვის მაგალითი უნდა იყოს მათი ეს ნამოქმედარი და არასოდეს დავივიწყოთ მათი სახელები.